რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დღეიდან სასწავლო პროცესი განახლდა ბორჯომის 12-ვე საბავშვო ბაღში. მუნიციპალიტეტის მასშტაბით 800 აღსაზრდელიდან სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში მათი ნაწილი მივიდა. თვირის საბავშვო ბაღში სასწავლო პროცესს 30-ზე მეტი ბავშვი შეუერთდა. ძალიან მინდოდა ბავშვებთან ერთად გართობა თამაში ხელის მართლა ერთი სული ქონდა, როდის გათენდებოდა, დედიკო მალე დამაძინე, რომ ხვალე დილით ადრე გათენდეს. რეგულაციები, როგორც მოგეხსენებათ, ჯანდაცვის სამინისტრო ჩვენთვის სპეციალურად შეიმუშავა საბავშვო ბაღებისთვის რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ გავიხსენით, და ახალი რეგულაცია, ის ყველა რეგულაცია იქნება დაცული, რომელიც იყო დაწესებული ჩვენთვის, და ახალი რეგულაცია დაემატა მხოლოდ ეხლა, რომ თანამშრომლების ჩვენი პერსონალის 20% გაიტესტება PCR ტესტით, ხოლო დანარჩენი 80% გაიტესტება სწრაფი ტესტით. ეს პროცესი უკვე დღეიდან დაიწყო, ორ კვირაში ერთხელ მოხდება ეს ტესტირება. თერმოსკრინინგისას 37 ან 37-ზე მეტი ტემპერატურის დაფიქსირების შემთხვევაში პირი ექვემდებარება მოსაცდელ სივრცეში გადამოწმებას, ოთახები გვაქვს სპეციალურად გამოყოფილი, რომელიც ვერცხლისწყლის თერმომეტრით გადამოწმდება. და 15 წუთიანი შუალების შემთხვევაში შემდეგ იქნება 112 გამოძახებული. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები შესაბამისი პროტოკოლით იმუშავებენ. საბავშვო ბაღებში პერიოდულად მოხდება პედაგოგების PCR და სწრაფი ტესტებით გატესტვა. ხოლო მშობლებს, რომ გამოიჩინონ მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და სიმპტომების მქონე მათი შვილები, აღზრდელები არ გამოუშვან საბავშვო ბაღებში, რათა გაუფრთხილდნენ ისინი თავი როგორც თავის შვილების ჯანმრთელობას, ასევე სხვა დანარჩენი აღზრდელების ჯანმრთელობასაც. სასწავლო პროცესის განახლებამდე საბავშვო ბაღების შიდა და გარე პერიმეტრს ჩაუტარდა დეზინფექცია.